ახალგორის დე ფაქტო გამგებლის თანამდებობა არჩევით იხდება. ადგილობრივი დე ფაქტო ადმინისტრაციის უფროს ზაფხულის ბოლოს აირჩევენ. არჩევნებში მონაწილეობას აპირებენ როგორც ახალგორში, ისე წეროვანში მცხოვრები დევნილები, თუმცა პროცესს უნდობლობით უყურებენ. დე ფაქტო გამგებლის, ისევე როგორც დე ფაქტო პრეზიდენტის არჩევნებში მონაწილეობას ახალგორელები ფორმა ცხრის საშუალებით მიიღებენ. ახალგორში დეფაქტო ადმინისტრაციის უფროს ცხინვალი აღარ დანიშნავს. მას ზაფხულის ბოლოს თავად ადგილობრივები აირჩევენ. წეროვანში დევნილებად მცხოვრები ახალგორელები ამარჩევნებს უნდობლად უყურებენ. აზრი არ აქვს, არჩევნებს კი არა, აი ამ ჩემს აზრს არ აქვს აზრი. მე რას ვიტყვი, მაგას არ აქვს აზრი. თუ აირჩევ, თუ არ აირჩევ, მე არ მივდივარ და მე ის ხალხი არაფერში არ მოდგება და რა აზრი აზრია. თუმცა ახალგორელები მიიჩნევენ, რომ დანიშნულ გამგებელს მათ მიერვე არჩეულის ჯობია. ჩვენ ხალხს ვინ გაკითხა, მაგრამ რა თქმა უნდა ხალხის არჩეული უფრო ადვინა სადადგილობრივი სად კიდე მოსულია, ბა. მიიღებენ თუ არა ახალგორელები ამ არჩევნებში მონაწილეობას, ამაზე ღიად არავინ საუბრობს. თუმცა მიაჩნიათ, რომ თუკი ახალგორში ცხოვრობენ, პოლიტიკურ პროცესებში უნდა მონაწილეობდნენ. დე ფაქტო გამგებლის, ისევე როგორც დე ფაქტო საპრეზიდენტო არჩევნებში ხმის მიცემას ახალგორელები ფორმა ცხრის საშუალებით შეძლებენ. რა თქმა უნდა, იქავ ცხოვრობთ, იქ ვართ. ნუ გვაინტერესებს ვინ იქნება გამგებელი, ხო? კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი ახალგორში ჩატარებულ ნებისმიერ არჩევნებს არალეგიტიმურად მიიჩნევს. იქ მიმდინარე ღონისძიებები, როგორც ისე რაღაცა უნდა არჩევნებს თავისთავად საინტერესოა, როგორც პროცესი, რომ დავაკვირდეთ რა საზოგადოებრივი მოძრაობები არსებობს და საზოგადო ინტერესების რეალიზაცია ხდება. ნებისმიერ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების არჩევა ჯობია დანიშნას, რამდენიც უკანონო უნდა იყოს ერთი, იქნება თუ მეორე. ამჟამად ახალგორის დე ფაქტო გამგებელი ჯემალ ჯიკაევია. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ ის დე ფაქტო ადმინისტრაციის უკვე მეოთხე უფროსია.